Ხრიანი ნიკასგან. წარმატებები, წარმატებები, ჩემო კარგო. წარმატებები და შემდეგი კონკურსანტი რომელიც გახლავთ, მულაძე გიორგი, ჯერ სანამ ატმარტინათ ოთახში გადავალთ, აუცილებლად უნდა ნახოთ სიუჟეტი მის შესახებ, თუ როგორ ცხოვრობს, რას აკეთებს, რითი ცხოვრობს და შემდეგ დაგიბრუნდება. ეს ამაქვს ძალიან განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ჩემი ოჯახი, ჩემი მარიკო და ჩემი მეუღლე უსაყვარლესი ჩემს გვერდით არიან. 11 წელია უკვე დაოჯახებული ვარ. ძალიან მიყვარს ჩემი ბარტყები, ბავშვების ოჯახი ამათ. გიორგი მიყვარს, იმიტომ რომ მე ყველაზე კარგია და იმიტომ. მე მინდა რომ мама ჩმობილი მომღერალი საქართველო. არა ხო სახა. ხემოჩე ძალიან ბევრი ხასიათის მუსიკას ვსმენთ თვითონ. გააჩინე როგორ ხასიათზე ავდგები და გავიღვიძე. ოჯახში ყველა მღერა. მამაც, დედაც, ჩემი უფროსი დაც. არც ერთი ჩემი გამოსვლა არ მოწონს თელეგული და სული ფიზა. მართლა. იმიტომ რომ ყველა ცდილობს რომ მითხრას რომ გიო კარგია. მაგრამ მე ხო ვიცი რომ ეს არ არის რაც მე მინდა. ალბათ ერთ სიმღერას 5-6 ჯერ უსმენ. და ყოველთვის ვცდილობ ის მინუსები დავიჭირო, რაც ას გავაკეთე. და რისთვისა შენიშნები მივიღე. ამ პროექტში იმისთვის მოვედი, რომ მინდა წარმატებას მივახციო, მინდა გავიმარჯო. და სცენის გამოცდილება მინდა აუცილებლად მივიღო და ავიმაღლო, რაც პერიოდში მუსიკოსისთვის უმნიშვნელოვანესია. ეხლა უკვე საღამოს რის ნახევარია. მოვედი სამსახურში. გაწყობა აქვს, რა თქმა უნდა, მეტი პოზიტივი. წავედით. ამ რესტორანში, სადაც მე ეხლა მუშაობ, ძირითადად არის სულ ტურისტები. მოთხოვნა არის მარტო ქართულ სიმღერებზე. მე შევეცდები გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. შანსებიც დიდი მაქვს. შეუძლია გიორგის რომ ეს გამარჯობა მოიპოვოს და მომჯერა რომ მას გააკეთებს. აუ, სიმღერა მთელი ჩემი ცხოვრება. ალბათ მართლა მოყვებს სიმღერის გარშ. აი ასეთი გახლავთ მულაძე გიორგი ცხოვრებაში და ნახოთ სცენაზე როგორ წარმოაჩენს თავს. შევეგებოთ მულაძე გიორგი. ეს არის ძალიან კარგი სიმღერა, სახასიათო სიმღერა, ძალიან პოზიტიური. მინდა რომ ჩემს ხაშურს, ჩემს სურამს მიუძღვნეს ლამაზი სიმღერა. ჩემგან და ჩემი მეგობარი ჯიბუტისაგან დიდი სიყვარულით მინდა მოეფერო აქეთ თბილისს და ჩემს რაიონს. როგორც აღნიშნე, ჟიურისთვის კარგი მოსასმენი უნდა იყოს ეს სიმღერა და ერთი სული მაქვს რომ გიმღეროთ და მოდი წავალ სცენის. შენიეთლი მინდა სურამი შემოვიარო ეს სურამი ძლუმი არ ყალევ შენს გამომყევი ჯალისუბაში დრო გაბატარო ძლუმი არ ყალევ შენს გამომყევი ჯალისუბაში დრო გაბატარო მომინახონო ჩვენი ბიჭები გივი ბაქია და ჩვენი ცაგო ეგებამ გვარში თევზი გათავდა გამოელია ჭალელებს არჩო მაგარია ხო? ძან ეგებამ გვარში თევზი გათავდა გამოელია ძმა ბიჭებს არჩო მეფობენ არა მეფენი სიცოცხლე ჩვენი წარმავალია აღარ ჯორკა ჩანს აღარ წაბათალა ჩვენი ბაქია ძმათ მიემარა
აღარ ჯორკა ჩას აღარ წაბათალა ჩვენი ბაქიაც მათ მიემარა მე ფაიტონე მე შენიეთლი მინდა სურამი შემოვიარო ძველო მიარგანე შენს გამომყევი ვიქეიფოთა დრო გამატარო ძველო მიარგანე შენს გამომყევი ვიქეიფოთა დრო გამატარო აბატია გისმენთ ახლა ჩემო გიფასო. ვაიმე ეს რა ვნახე? აი? ო, მაგრა იმღერე. ოი. ხო, კარგად იმღერე, მამიკო. გემრიელად იმღერე. წინასაც მოგისმინე, მაშინაც კარგად იმღერე. ეხლაც კარგად იმღერე, თამუნას ხელი გეტყობა ალბათ რაღაც მომენტში. კი, ლოყაზეა. ლოყაზე? ლოყაზე? თუ მოკალზე? ბოდიში ხო, ვოკალი და ლოყა მერე, ლოყაზე თუ ვოკალზე, ვოკალზე ხო, ვოკალი. კავშე მაგარი ბიჭი ხარ რა. გადასარევი. მაი, აი, შოკი გაქვს რა. კარგად ამოგდის. რა ვიცი აბა. 10 ქულა! ერთი მინდოდა, მაგრამ არა, 7 და ერთი მომპარეს. 10 ქულა, გადასარევი. მადლობა გიას მშვენიერი შეფასებისთვის. ვახო, მინდა რომ შეფასო ახლა. კარგი ბიჭია, ნამდვილად გიორგი. კარგი არტისტულია სცენაზე, კარგად გაითავისებს ხოლმე სიმღერას, რასაც შეერჩევს. რა თქმა უნდა და მე ის თავისი შესაძლებლობები, რაც ვოკალური გააჩნია, ამას კარგად წარმოაჩენს ხოლმე ყოველთვის და ეს ძალიან კარგია. Ну, რა მეთქვის, მე 10-იანი რა თქმა უნდა. შვენიერი, 2-10-იანი უკვე გიორგის აქვს. თამუნა. 10 ქულა, მადლობა თამუნა და ნიკოლა. ესე იგი, ну, ამ შემთხვევაში ახლა გიორგის შემთხვევაში მე ვიყავი 99% დარწმუნებული, რომ ამაა ცოტა ისეთ ძალიან საესტრადოს და ძალიან პოპულარულ სიმღერას იმღერებდა და ჩემთვის იყო ძალიან მოულოდნელი ეს და მე როგორც აღმოჩნდა, სასიამოვნოდ მოულოდნელი გამოდგა. ნუ, თუდად რომ იმღერო და ნამდვილად არ მეგონა. ძალიან კარგად ვღერი. აი, ამ სიმღერას თუ იმღერებ და ჯერ აქედან დავიწყოთ, ეს არ გვეგონა. და ეს ვარიანტიც, ეს ინტერპრეტაციას მე არ ვიცი, ეს ვერსია მოვისმინე პირველად ნამდვილად და ძალიან მომეწონა. ძალიან კარგი არის, საბედნიეროთ, რომ აი ამ დონეზე ადამიანები არიან. კარგი რომ იყო ბიტო უწერ მე. ბრავო, ბრავო. ბრავო, ბიტო. და ბრავო ხელკიდევ და ამ ბრავოს ფონზე აპლოდისმენტების ფონზე 40 ქულა დააგროვა ჩემმა გიორგი მგილოცავ შენს ასევე შემდეგ ტურს. ხედავთ მაყურებლის ოვაციას, რაც კარგია, კარგია, როგორც იტყვიან. და დღეისთვის ბოლო მონაწილე უნდა გამოვიდეს სცენაზე, რომელიც იმედი მაქვს რომ